ზამთარი და საქართველო ლამაზო. Ცისფერი ტრიო შესრულებით. Სწორედ ამ სიმღერებით გააცილეს უკანასკნელ გზაზე სიდნეიში, მშობლიური სოხუმიდან და საქართველოდან შორს. საქართველოს მიერ მეოცე საუკუნის საუკეთესო სპორტსმენად აღიარებული სამგზის ოლიმპიური ჩემპიონი, ევროპის მრავალგზის ჩემპიონი და მსოფლიოს სამგზის რეკორდსმენი. Цლეოსანი ვიქტორ სანეევი. And we'll see our final instructions before moving to graveside. Can I thank you all for your attendance here today and to those we stream to. Thank you and good afternoon. Სოხუმში დაბადებულ ვიქტორ სანეევს არასოდეს უთქვამს უარი თავის სამშობლოზე და არაერთი მაცდუნებელი წინადადების მიუხედავად მთელი ხანგრძლივი სპორტული კარიერის მანძილზე საბჭოთა კავშირის ნაკრებში საქართველოს წარმოადგენდა. დიდი სპორტიდან წასვლის შემდეგ იგი თავის მეუღლესთან და ვაჟიშვილთან ერთად უკანასკნელი 30 წლის მანძილზე ავსტრალიაში, სიდნეიში ცხოვრობდა, სადაც დაკრძალეს კიდეც ეს კადრები სწორედ იქიდან არის მოწოდებული. Ახლა ჩვენი მაყურებელი ჩემი პირადი და დროების არქივიდან ზუსტად 16 წლის წინ 2006 წლის დამდეგს ახალი წლის დამდეგს ჩვენი გადამღები ჯგუფის წევრების გიორგი ახვლედიანის და ალექსანდრე გოგილაშვილის მასთან სტუმრობის ამსახველ უნიკალურ სიუჟეტს ნახავს ვიქტორ სანეევის დროება დროების არქივიდან. Good swing. Ავსტრალიური ათლეტიზმის იმედი დანიელ სამპტონი თვლის, რომ ბედნიერ ვარსკვლავზე დაიბადა, რადგან ბედმა მწვრთნელად ყველაზე დიდი ვარსკვლავი, სამგზის ოლიმპიური ჩემპიონი ვიქტორ სანეევი არგუნა. Ავსტრალიაში ათლეტიზმი, რაგბის და კრიკეტის მსგავსი პოპულარობით არ სარგებლობს, მაგრამ ის, რომ აქ ცოცხალი ლეგენდა ვიქტორ სანეევი მოღვაწეობს, სპორტის ამ სახეობისთვის უზარმაზარი რეკლამაა. პირადად მე ვთვლი, რომ სასწაულად გამიმართლა, თან მისტერ სანეევი ჯერ ჩვენი მეგობარია და მერე მწვრთნელი. მეგობრობა მეგობრობად, მაგრამ კაცრი ვარჯიშის გარეშე შედეგის მიღწევა შეუძლებელია. Хочет результат. Шедеги умда. Варджиши ар. Როგორ შეიძლება? Ра, хайридан ჩამოვარდება შედეგი. 14 წლის წინ სანეევების ოჯახი სენტ ჯოზეფის კოლეჯის მოწვევით მწვანე კონტინენტზე სულ რაღაც 2 წლით გადაბარგდა. შემდეგ კონტრაქტი კიდევ 2 წლით გაგრძელდა და ასე ნელ-ნელა სრულიად ახალი ცხოვრებაც დაიწყო. 91 წელს მაისის თვეში მიწვეული ვიყავი ავსტრალიაში მძლეოსნობის სფეროში მოღვაწე სპორტსმენების და მწვრთნელების კვალიფიკაციის ასამაღლებლად. ეს იყო დროებითი კონტრაქტი. 2 წლის შემდეგ იქ ომი დაიწყო და დარჩენა გადავწყვიტა. ოდესმე გადაწყვიტა თუგან დაბრუნებას. ძნელი სათქმელია. ეს მარტო ჩემზე არ არის დამოკიდებული. ეს მთელი ოჯახის გადასაწყვეტია. რამდენჯერ შეიძლება ცხოვრება თავიდან დავიწყო? მე აქ ცხოვრება თავიდან დავიწყე. ჩემოდნებით და $500 ჯიბეში. მეტი არაფერი მქონდა. რამდენჯერ შეიძლება დავიწყო თავიდან? ისევ თავიდან. 60 წლის ასაკში ცხოვრება დაიწყო ისევ თავიდან, თან მთელი ოჯახით. ეს ადვილი არ არის. ძალიან შორსა ვარ, ნამეტანი შორსა ვარ. მაგრამ რა ვქნათ, ეს მოხდა, ეს რაღაც. ყველაფრის თავიდან დაწყება მოუწია სანეევების ოჯახის დიასახლისას. პროფესიით ფსიქიატრ იანა ქვარცხიას ექიმის კვალიფიკაციის მოსაპოვებლად ურთულესი გამოცდების ჩაბარება მოუხდა. მეუღლისგან განსხვავებით იანა სამშობლოში დაბრუნებაზე შედარებით ოპტიმისტურად საუბრობს, თუმცა არც ისე ახლო მომავლის პერსპექტივით. თავიდან არ მქონდა უფლება რო ექიმად მიმუშავა და რაღაც, მაგრამ მე არ შემიძლია ეს რაღაც უნდა გავაკეთო და არ შემიძლია ისე რომ დავჭდე უსაქმოროდ. ხო და სულ ფიქრობდი რომ უკვე ბებერი ვარ და გამოცდებს ვირჩავა ბარფარც უნდა ვცადე, მაგრამ მე ვიფიქრე რომ მაინც რაღაც უნდა ნაბიჯი უნდა გავაკეთო და იქნებ გამომივიდეს. ხო და გამომივიდე. საქართველოს დაბრუნებაზე ვფიქრობ. რა თქმა უნდა, მაგრამ ჯერჯერ უვიტარე, იმიტომ რომ ვიქტორის კონტრაქტი, სამწლიანი კონტრაქტი, მეც კონტრაქტზე ვარ და არ შეიძლება კონტრაქტის დაღვევა ძალიან ძნელია.
საკმაოდ მშვიდი და ერთფეროვანი ავსტრალიური ყოველდღიურობის პირობებში ლეგენდარული სპორტსმენი თავისი პირველადი პროფესიისთვისაც იცლის. სრულიად გამოფიტულ და სასუხით გაჯერებულ კონტინენტზე აგრონომი სანეევი ისევე როგორც ოდესღაც აფხაზეთში სუბტროპიკულ მცენარეებს უვლის. Я окончил сельскохозяйственный институт. Დავამთავრე სასოფლო სამეურნეო ფაკულტეტი 1967 წელს. Субтропикули марцали, მაგრამ აქ ავსტრალიაში субтропикული კლიმატია. ეს მაისის ლიმონია. მაისის ლიმონი, რომელიც საქართველოში ხარობს. ანუ აფხაზეთში, დასავლეთ საქართველოში. უფრო გემრიელი სად არის ლიმონი? Ну я думаю, დასავლეთ საქართველოში უფრო გემრიელი. უფრო მჟავა. Агрономობას ავსტრალიაში არ ამხოლოდ უსიცოცხლო მიწა ართულებს. აქ წყალის დიდი დეფიციტია. საკუთარი ბაღის მორწყვაც კი აქ მკაცრად ლიმიტირებულია. ონკანის ზედმეტად მოშვება სოლიდურ ფულად ჯარიმას ნიშნავს. კვირაში ორჯერ შეიძლება მორწყვა. ეს მაქსიმუმია, ხო? კი. სამჯერ რომ მორწყა? Ну, три раза польёшь. Самჯერ მორწყვა. შეიძლება მეზობლებმა იჩივა. არის წყლის პოლიცია და $200 დაგაჯარიმებს. შეიძლება მეტითაც. $200. Даже больше. Агрономс და სამგზის ოლიმპიურ ჩემპიონს ავსტრალიაში ახალი პროფესიის ათვისებაც დასჭირდა. სამწვრთნელო კარიერაში ორწლიანი პაუზის დროს 55 წლის სანეებს მაღაზიებში თაროების კეთებაც უწევდა. 2 года я делал всё, что ორი წელი ვაკეთებდი ყველაფერს, რაც შემეძლო ხელით და ტვინით, რა თქმა უნდა. გულისხმობ თაროების გაკეთებას. ასევე პიცის მიტანის სერვისში მუშაობდი. თითქმის 9 წელი, 1 წელი. უარესი, ვიდრე ტაქსზე მუშაობაა. Похоже, чем на такси работать. Уцхо ქვეყანაში ახალი ცხოვრების დაწყებასთან დაკავშირებული ყველა სირთულის დაძლევას ვიქტორ სანეევი თავისი მთავარი დევიზისადმი ერთგულებით ხსნის. არასოდეს დანებდე. ამ შემართებით ლეგენდარულმა ათლეტმა ყველა თავისი ოლიმპიადა სწორედ მაშინ მოიგო, როცა უმრავლესობა ფარხმას ყრიდა. სარეკლამო ფირნიშზეც, რომელიც წლების განმავლობაში სიდნეის ცენტრში იყო გამოფენილი, სწორედ ამ თვისების გამო მოხდა. Последняя попытка. Здесь აქ ოლიმპიურ თამაშებზე იყო ასევე ბოლოსტელობა. გაჩერებამდე. Предпоследняя попытка. აქ ბოლოს წინა მწდელობა. Я никогда не сдавался, они მე არასდროს ნებდებოდა. მათ კარგი სპორტსმენი აირჩიეს რეკლამისტები. Never give up ნიშნავს არასდროს დანებდე. არასდროს არ დანებდე. დღეს ანეევისათვის ზუსტად ისე მთავრდება, როგორც იწყება, ვარჯიშით. და მიუხედავად იმისა, რომ 1 იანვარია და მთელი ავსტრალია ისვენებს, ვარჯიშის გაცდენა წარმოუდგენელია. დიდებული შეგრძნება, როდესაც ჩენი მასწავლებელი სამგზის ოლიმპიური ჩემპიონია. ვარჯიშსაც რაღაც სხვანაირი პასუხისგებლობით უდგები. წარუმატებლობის უფლება არ მაქვს. ამას უბრალოდ სანეევს ვერ ვაკადრებ. ავსტრალიური ათლეტიზმის კიდევ ერთი იმედი ალექსი იაცენკო ქვეყნის ჩემპიონატისათვის ემზადება. წვრთნელი კი, რომლის ღალატიც არ შეიძლება, ახლა უკვე ახალი ჩემპიონების აღზრდაზე ოცნებობს. სამწუხაროდ ეს პლანეტის უკიდურეს სამხრეთ-აღმოსავლეთში, რაგბისა და კრიკეტის ქვეყანაში ხდება და არა საქართველოში, სადაც 14 წლის წინ ვიქტორ სანეევი აღარავის ახსოვდა.